ვინც იცის ჰოსპისით ერთხელ მაინც ყოფილა, ერთხელ მაინც ყოფილა, მიხვდება, რომ ამაზე რთული მოცემულობა, ამაზე რთული სივრცე და პრობლემატური გარემო არ არსებობს, მაგრამ მეორე სხვა ბევრი ფიქრი ამაზე, მივხვდი, რომ მართლა ყველაზე მნიშვნელოვანი საჩუქარია, რაც შეიძლება გაეკეთებინა ჩემთვის ნინო კიკანძეს, რომ მისი დამსახურებით აღმოჩნდი ბორჩი და მივხვდი, რომ თურმე აი ჩემთვის ყველაფერი რადიკალურად შეიცვალა რა. აი წარმოუდგენელი რამე მოხდა, რომ ისეთი შიშები გადავლახე, ისეთი ბარიერები გადავნახე, რომ ვერც ხვდები აი რა შეიძლებოდა ეს გაეკეთებინა ჩემთვის. ესე იგი, ჩემს თავში ისეთი რამე აღმოაჩინე, რაც მეგონა რომ არ არსებობდა რა და ეს ნინოს დამსახურებაა და გასაკვირველია იმ ადამიანებს, ვისაც შეიძლება ეს აი კონტაქტის გამო, შეიძლება სხვაგვარი დამოკიდებულების გამო ასეთი რამე არ დაემართოთ, მაგრამ შეუძლიათ გააკეთონ უზარმაზარი სიკეთე, აი უფრო მეტი ვიდრე სიტყვა სიკეთე რო ნიშნავს, რომ ამ ადამიანებს აჩუქონ ყველაზე გენიალური და ყველაზე მნიშვნელოვანი აი როგორც ახსნაში არის რა, რას ნიშნავს ჰოსპისი, რომ შეიძლება ვერ გადაგარჩინო, მაგრამ შენთვის ის დარჩენილი სიცოცხლე გახდეს ისეთი ტკბილი, ისეთი ბედნიერი, რომ შეიძლება ყველა ათეულ წელს ჯობდეს ძალიან ბევრი ადამიანის. აი ამის გაკეთება შეუძლია ადამიანებს და ვისაც შეუძლია ამის საშუალება აქვს, ყველა მინდა რომ მივიტანო ეს ინფორმაცია, რომ ასეთი ესე იგი ბედნიერი შეიძლება არასდროს არ იყო, როცა ესე იგი ამ პატარებისთვის, ამ ადამიანებისთვის რაღაცას აკეთებ და ეხმარები. მე მგონი აი ყველაზე დიდი მწერვალია ბედნიერების და ისეთი სიამონება, მე მგონი მიწიერ სიამონებაში არ არსებობს რა, არაფერი არ შეიძლება.